მე მივედი ავიღეს ხელში დიდი ნაჯახი და გავხსენი ყველასენ და დაურიგე ხალხს. ფასიეს შეეშინდა, ცოცხალი ეს კაცი. შეეშინდა მომკლავე და წამოვიდა. მე ამ ხალხს გვერდით დაუდები. სიცოცხლის ფასად და გამოფრინდი. გამოფრინდი 25-ში გამოფრინდი სოხუმიდან. როცა მივედით აეროპორტში, ჩვენს თვალწინ მოკლეს თედიაშვილის შვილი. თვითრნავი რო ჩამოფრინდა მოკლეს. ესროლეს თვითრნავს და მოკლეს. და მეუფე კალისტრატი ამბობდა წავიდეთ, იმიტომ რომ ხარს უთხრათ რა ხდება სოხუმში. ყველა გვეუბნებოდა ჩამოვარდებას თვითრინავში, შევედით ამ თვითრინავში. გამის 4-13 წუთი აფრინდა თვითრინავი. ნახევარი საათი შუქი არაუნთია, რო არავის ესროლა. და მოვდიოდით 4 პიროვნება ფიდონინჯია, მეუფე კალისტრატე, მე უხანაშვილი ჟურნალისტი, ერთი ოპერატორი და წინ თედიაშვილის შვილი გარდაცული მოყავდა წინ აფხელამ ლევან თედიაშვილის შვილი. რო ჩამოფრინდით ქუთაისში, მე რო რჩებოდი ლევან თედიაშვილი მეუბნება, ჩემ ცოლს დაურეკე და უთხარი რა მდგომარეობაა და მკვდარი ვიყავი. ჩვენ ესენი გადავიტანეთ ამ ხალხისთვის და საქართველოსთვის. ღმერთია გამჟენი. იმიტომ ამდენი ცოდვა, იმიტომ ტრიალებს ჩვენ ასე გავყიდეთ, წესიერი ხალხი. ასე გავყიდეთ, პატიოსანი ხალხი. ასე შევაქციეთ ზურგი წესიერ ხალხს. ასე შევაქციეთ ზურგი პატიოსან ხალხს. ადამიანს ემსახურებით მონებს, ასე ემსახურებით ფულიანს, იმიტომ იქცევეს ქვეყანა. შევცვლით ამას ჩვენ. ამას შეცვლის ქუთაისი. ამას შეცვლია ქუთაისელები. ამის გარანტიას მე კი არ ვაძლევ, ამას გარანტიას ქუთაისი იძლევა. ეს მოძრაობა დაიწყო. ამ დღევანდელმა შეხვედრამ კიდევ უფრო გააძლიერა ეს. დიდი მადლობა ეს არ ჩემთვის.